მოგესალმებით ყველას ჩემო კარგ მსმენელებო, დღეს გვაქვს საჯარო გაშლა ყველა ზოდიაქოს ნიშანზე 2022 წლის პროგნოზი. რა გელოდებათ 2022 წელიწადს ყველა ზოდიაქოს ნიშანს? გვექნება როგორც გითხარით, რომ მე ზოდიაქოებს გავაკეთებ მხოლოდ კიპერის კარტზე, მისტიური კიპერი ესე ქვია. აი ამ კარტზე გავაკეთებთ. და დავიწყოთ ინდივიდუალური კონსულტაციები განახდება 9 იანვრიდან. ჩასაწერად უნდა მოგწეროთ 9 იანვარს, მანამდე ვერ შეძლებთ რომ ჩაეწეროთ, ან გიპასუხოთ შეტყობინებებზე და ამიტომ 9 იანვრიდან დაიწყება ინდივიდუალური კონსულტაციები. კარგით, ვნახოთ. ანუ ჩვენი პირველი ნიშნები, პირველი 4 ნიშანი არის ვერძი, კურო, ტყუპები და კირჩხიბი. პირველ 4 ნიშანს ვნახოთ რა ელოდებათ 2022 წელიწადს, რა ცვლილებების მომტანი იქნება ეს წელი თქვენთვის. ვერძების შემთხვევაში. ვერძების შემთხვევაში საკმაოდ ძალიან ისეთი დადებითი და თბილი ენერგეტიკის მატარებელი წელი იქნება თქვენთვის. ეს იქნება სიმყუდროვის წელი, ასევე გარემო შეცვლის, კეთილდღეობის, ანუ სადაც თქვენ ცხოვრობთ, აი იმ ადგილმდებარეობის კეთილმოწყობა, ისეთ ადგილზე შეცვლა, გადასვლა, სადაც ანუ თავს იგრძნობთ ძალიან კომფორტულად, შინაური გარემო შეიცვლება თქვენი, სადაც მეტი კომფორტის მომტანი იქნება თქვენთვის, ასევე სიმშვიდის წელი იქნება. ბევრი სტუმარი შეიძლება გყავდეთ 2022 წელიწადს თქვენთან და იცით როგორი წელი იქნება კიდევ თქვენთვის? თითქოს რაღაც გარკვეულ ბევრი პრობლემები თქვენ შეიძლება არ გქონდეთ, მაგრამ აი წვრილმანი პრობლემების მოგვარების წელიწადი იქნება, რომელიც საბოლოოდ დასრულდება და საერთო ფონი იქნება ძალიან მშვიდი. ანუ მშვიდ წელიწადს უნდა ელოდოთ, სადაც საცხოვრებელი ადგილი შეგიწყობთ ასევე ხელს, რომ იყოთ საკმაოდ ისეთ თბილ და სასიამოვნო გარემოში, ან თუ აპირებთ გადასვლას ან შეცვლას ადგილმდებარეობის და აი წლის ბოლომდე ცდილობთ და არ გამოგივიდათ, 2022 წლის დასაწყისში აუცილებლად შეცვლით ადგილმდებარეობას, ან გააკეთებთ სარემონტო სამუშაოებს, რომელსაც ძალიან დიდი ხანს გეგმავდით. ზოგადად ეს იქნება პირად ურთიერთობებშიც და საცხოვრებელი, აი ყოველდღიური საკითხებთან დაკავშირებით, გარკვეულწილად 2022 წელი იქნება თქვენთვის ძალიან სტაბილური წელი და სიმშვიდის წელი, სადაც პრობლემები არ გელოდებათ. მივხვდით თუ 2021 წელი იყო თქვენთვის პრობლემური, იცოდეთ რომ 2022 წელი მეტად მშვიდი წელი იქნება თქვენთვის. სადაც არ იქნება აი ესეთი მოულოდნელი ცვლილებები, სადაც არ იქნება ანუ ცუდის მხრივ მოულოდნელი ცვლილებები, მეტნაკლებად იქნება სტაბილურობაზე დაყრდნობილი და ასევე გარემოების შეცვლაზე. გარემოს შეცვლა შეიძლება მოხდეს თქვენ შემთხვევაში, სადაც თქვენ უფრო მეტად საცხოვრებელ ადგილს შეეხება ეს. და ამ საკითხებით იქნებით მეტად დაკავებული. კარგით, ახლა ვნახოთ კუროებს რა ელოდებათ. კუროების შემთხვევაში უნდა ერიდოთ ძალიან ისეთ ყალბ ადამიანებს, რომელიც შეიძლება გამოჩნდნენ თქვენ ცხოვრებაში. ასევე უნდა თავი დაიცვათ მათგან, ანუ მათ ექნებათ ასევე სურვილი, რომ ისევ შემოიჭრან თქვენ ცხოვრებაში და რაღაც გარკვეული გეგმები ჩაშალონ, თუმცა მათ არ გამოუვათ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ თქვენ საკმაოდ ისეთი გონება გამჭრიახობით გამოირჩევით და თუ გაქვთ ახლა არსებული პრობლემა და ფიქრობთ, რომ 2022 წელიწადს შეიძლება ასევე ეს პრობლემა იყოს ასევე კითხვის ნიშნის ქვეშ, ანუ გაფრთხილებას გეუბნევათ კარტი, რომ ერიდეთ ყალბ ადამიანებს და ასევე თავი დაიცავით მათგან, რადგან თქვენი ინტუიცია, ძალიან კარგად კარნახობთ, თუ საიდან არის მოსალოდნელი საფრთხე და წინასწარ იყავით, ანუ შეიარაღებული. ესე ვთქვათ. ასევე კიდევ ეს კარტი გეუბნევათ, რომ თქვენ შესაძლოა გაემგზავროთ ძალიან შორ მოგზაურობაში, სადაც მოლაპარაკებებს უკვე აწარმოებთ და ამ მოგზაურობისკენ თითქოს გაქვთ
გეზი უკვე აღებული და ასევე ეძებთ გარკვეულ გზებს. ამ გზებს ძალიან მარტივად დაალაგებთ მომავალ წელიწადს და თქვენ გაიკვლევთ გზას ზუსტად იქ, სადაც თქვენ ძალიან დიდხანს გეგმავდით, რომ წასულიყავით ან მისულიყავით ან მომხდარიყო ეს რეალურად თქვენ ცხოვრებაში. მაგრამ აუცილებლად თუ ერიდეთ, ასევე ყალბ ადამიანებს შესაძლოა ბევრი ტყუილის მოსვენა მოგიწიოთ თქვენ ცხოვრებაში და 2022 წელიწადს, მაგრამ თქვენ იქნებით ესეთი შეიარაღებული, რადგან გეცოდინებათ, რომ შესაძლოა ამის ალბათობა იდგეს. ზოგადად, ეს წელიწადი იქნება ძალიან გადამწყვეტი წელი თქვენთვის, რადგან თქვენ შესაძლოა, რომ თქვენი კეთილდღეობის გამოსასწორებლად, თქვენი კეთილდღეობის შესაცვლად, თქვენი ცხოვრების შესაცვლად მოგიწიოთ ადამიანებზე თავდასხმა და ანუ მათთან ტყუილების თქმა და აქედან შემდეგ დააღწიოთ შემდეგ თქვენ თავი. მიხვდით? ანუ თუ თქვენი კეთილდღეობისთვის საჭირო გახდება, რომ თქვენ ადამიანებს დაესხათ თავს, რომ თქვენი გზა გაიკვლიოთ, ეს იქნება სრულიად მართებული, რადგან წინ აბსოლუტურად სხვა ცხოვრება გელით და ანუ თითქოს ფიქრობთ, რომ თქვენ ახლა მოიცმევთ იმ რაღაც ჯადოსნურ ტანსაცმელს და აბსოლუტურად იმ ყველა ადამიანებს, რომელიც თქვენი წინაღობაა, გადაუვლით 2022 წელიწადს ტყუილის ხარჯზე, მოტყუების ხარჯზე, რაღაცეების ხარჯზე, თუმცა ეს მართებულია თქვენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ თქვენ ცხოვრებაში ეს ჩვეულებრივი მოვლენა იყო და ხშირად ხდებოდა ეს თქვენ ცხოვრებაში, როდესაც ხშირად ღალატობდნენ და არ იყავით თქვენ იმ საფეხურზე, სადაც უნდა მისულიყავით, რადგან გახდით ადამიანების სხვერპლი და ამ შემთხვევაში თქვენ თვითონ იცმევთ აი ამ რაღაც ჯადოსნურ მოსაცმელს და თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების ახალი შემქმნელი, სადაც რეალურად იმ თქვენ მტრებზე გადაიევლით ტანკივით, რასაც ქვია და თქვენ გახდებით ბოლოს გამარჯვებული. ანუ თქვენ გზის გაკვლევის პერიოდში იქნებით 2022 წელიწადს და ძალიან ბევრ ადამიანს ჩამოიშორებთ თქვენს მტრებს და რეალურად გაიკვლევთ იმ გზას, რასაც დიდხანს თქვენ ელოდებოდით და გინდოდათ რომ მიგეღწიათ. ეს რაც შეეხება ყურვებს. ტყუპების შემთხვევაში რა ხდება? ტყუპების შემთხვევაში, ბევრი ტყუპის შემთხვევაში ეს იქნება დაოჯახების საკითხები. 2022 წელიწადს ბევრი ტყუპი დაოჯახდება. ასევე იქნება შესაძლო ძალიან მნიშვნელოვანი ნაცნობობა, რომელიც თქვენ საბედისწერო შეხვედრას მოასწავლებს და ანუ ისეთ პარტნიორთან შეხვედრა, რომელთანაც თქვენ გელოდებათ ძალიან დიდი სიყვარული, ოჯახის შექმნა, თანაცხოვრება, სითბო, ურთიერთობის დათბობა. თუ თქვენ არსებულ პარტნიორთან გეგმავთ ურთიერთობის გაღვივებას, 2022 წელიწადს ეს ძალიან კარგად დაგვირგვინდება, ესე რომ ვთქვათ. ასევე სასიყვარულო პარტნიორ ურთიერთობებში შესვლას მოასწავლებს კიდევ ეს კარტი და ზოგადად ხარდამჭერი ადამიანები გეყოლებათ გვერდით, რომელიც ერთგულები იქნებიან თქვენთვის 2022 წელს და მოგცემთ ძალიან დიდ ძალას ეს ადამიანები თქვენ ცხოვრებაში. ასევე შეიძლება მოგივიდეთ 2022 წელიწადს ისეთი მნიშვნელოვანი იდეა, რომელიც თქვენ ცხოვრებას მნიშვნელოვნად შეცვლის და ეს შესაძლოა იყოს აი ძალიან მოულოდნელად, აი რო არც ელოდებით, იმდენად აი ესეთი ან ბიზნეს იდეა, ან რაღაცა გადაწყვეტილება, რასაც დიდი ხანი ელოდებოდით და შესაძლოა ასევე მიღებული შეტყობინება, რომელიც თქვენს ცხოვრებას რადიკალურად შეცვლის. იმასაც კი არ გამოურიცხავ, რომ თქვენ შეიძლება რაღაცის მოგება, რაღაცა მოიგოთ, ან შესაძლოა რაღაც მემკვიდრეობა მიიღოთ. და ასევე ბევრი შემთხვევაში, ტყუპების შემთხვევაში, ბევრს ელოდება დაოჯახება და მჭიდრო პარტნიორული ურთიერთობები თავის საყვარელ პარტნიორთან, ვინც მას ყავს ჩაფიქრებული. სასიყვარულო ურთიერთობებს დაეთმობა ძალიან ბევრი დრო თქვენ ცხოვრებაში 2022 წელიწადს. კარგით. კირჩხიბებს რა ელოდებათ? კირჩხიბების შემთხვევაში გამოჩნდება ძალიან მნიშვნელოვანი პიროვნება, რომელიც იქნება მისი იდენტური, ესე ვთქვათ, აი კირჩხიბის შემთხვევაში ხდება რა, რომ ის ხვდება ადამიანს, რომელიც არის მისი ტყუპის ცალი, ესე ვთქვათ, ანუ მეორე ნახევარი, ანუ რომელიც ზუსტად მას უნდა შეხვედროდა თავის ცხოვრებაში და რომელიც მნიშვნელოვნად ცვლის მის ბედისწერას, ესე რომ ვთქვათ. ეს ადამიანი იქნება თქვენთვის დაბადებული და ასევე თქვენ შეძლებთ, რომ
მასთან დაამყაროთ ძალიან მჭიდრო კავშირები და ასევე ეს იქნება ადამიანი, რომელიც თბილი ქვეყნებიდან იქნება. აი ესეთი რაღაც თქმა შეიძლება აქ, რომ ეს არ იქნება ან უცხოური კავშირია ეს. თბილი ქვეყნებიდან ესეთი რაღაც ამოგდით, სადაც ეს ადამიანი დიდხანს შეიძლება იქ ცხოვრება, შეიძლება ეროვნებით ქართველი იყოს, მაგრამ შეიძლება ცხოვრობს ისეთ ქვეყანაში, სადაც მეტად ბევრი მზიანი დღეებია, რომელიც მნიშვნელოვნად შეცვლის თქვენს ცხოვრებას და ზოგადად პიროვნება გელოდებათ, კითხებებო, გელოდებათ პიროვნება, რომელსაც თქვენ დიდხანს ელოდებოდით. კითხებების შემთხვევაში ხშირად ხდება, რომ სასიყვარულო ურთიერთობებში არის საკმაოდ ისეთი დრამატული სიტუაციები და ამ შემთხვევაში 2022 წელი აი ამ დრამებისგან განთავისუფლებას გპირდებათ პირად ურთიერთობებში და თუ პირადი ურთიერთობები თქვენ არ გაინტერესებთ, მინდა გითხრათ, რომ თქვენ იქნებით თქვენი საქმის, თქვენი ყოველდღიური ცხოვრების ძალიან კარგი მართველი, ანუ რეალურად როგორც თქვენ გინდათ რომ მოხდეს, რაც გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული, აი ეს ამას მიიღებთ. უბრალოდ თავარია რომ სწორად ჩაიფიქროთ ეს ყველაფერი და სწორად გააკეთეთ ორიენტაცია იმაზე, თუ რისი მოსვლა გსურთ 2022 წელიწადს თქვენ ცხოვრებაში. მეტად პირადი ურთიერთობები წამოიწევს წინ, მაგრამ აუცილებლად გააკეთეთ კარგი კონკრეტიკა იმაზე, რომ რისი ცვლილებები გსურთ თქვენ ცხოვრებაში, თუ გინდათ ფინანსური, თუ გინდათ სამსახურეობრივი, თუ გინდათ კარიერული, ან რაღაცა ოცნებები გაქვთ, ხომ? გააკეთეთ სწორი, ზუსტი კორექტირება ამ ყველაფერს, ანუ სამყაროს მიანიშნეთ ზუსტად რა გინდათ, მაგალითად გინდათ კონკრეტული რაღაცის ცვლილება, ხომ? ანუ ეს ასე არ უნდა თქვათ, რომ მე მინდა ვიყო მდიდარი, მე მინდა მყავდეს ძალიან მაგარი ადამიანი გვერდით, არა, ანუ ეს უნდა ჩამოაყალიბოთ ზუსტად რა თანხა გჭირდებათ. სრული ხდება იმ შემთხვევაში სამყაროსგან, როდესაც კონკრეტულად ვიცით ჩვენ რისთვის გჭირდება ეს თანხა, რა თანხა გჭირდება, რა უნდა შევცვალოთ ამ ყველაფრით და რა უნდა შედეგი მივიღოთ. შესაბამისად, თუ ეს ყველაფერი გააზრებული გაქვთ და იცით, ანუ დაწერეთ თუნდაც 31 დეკემბერს ბურცელზე ეს თქვენი სურვილები და ამ ყველაფერს შემდეგ უკვე სწორად მიიღებთ 2022 წელიწადს თქვენ ცხოვრებაში. ასევე ეხება პარტნიორულ ურთიერთობებს. შეიძლება თქვენ ყავთ ჩაფიქრებული, რომ გინდათ რომ ახალი ადამიანი შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ კონკრეტულად არიცით როგორი ადამიანი და თქვენ შეიძლება მიიზიდოთ ისეთი ადამიანი, როგორიც იყო უკვე წარსულში, რომელმაც მოგიტანათ გარკვეული ტანჯვა, ნერვიულობა და განსაცდელი. ამიტომ კონკრეტულად უნდა ჩამოაყალიბოთ, როგორი ადამიანი გჭირდება თქვენს გვერდით, როგორი ხასიათის, როგორი ჩაცმულობის, როგორი აი, რა გჭირდებათ შესავსებად? ეს ყველაფერი ჩამოაყალიბეთ და 2022 წელი გპირდება ზუსტად იმას, რომ რასაც თქვენ მოითხოვთ სამყაროსგან, ზუსტად იმას მიიღებთ. ანუ უბრალოდ მოითხოვება თქვენგან, რომ სწორად გააკეთოთ კონკრეტიკა, რა გსურთ, რას ელით და სამყარო გეუბნებათ. ჩვენ მოგცემთ, სწორად მოგვეცი შეკვეთა. ამიტომ დღესვე ამ ვიდეოს მოსმენის დროს ეხლავე გააკეთეთ, ანუ ეს ჩანაფიქრი, რისი მოზიდვა გსურთ 2022 წელიწადზე, თქვენ ამას აუცილებლად მიიზიდავთ. ანუ თქვენი ფიქრები გახდება მატერიალიზირებული, აგიხდებათ ის, რასაც თქვენ ჩაიფიქრებთ. მიხვდით? აი, ამის თქმა მინდოდა ჩემო კარგებო, კირჩხიბებო. ეხლა რაც შეეხება შემდეგ 4-ეულს. ლომი, ქალწული, სასწორი და მორიელი. ლომების შემთხვევაში ვნახოთ. ლომების შემთხვევაში თქვენი თავი წამოიწევს, ანუ ძალიან წინა პლანზე, ესე ვთქვათ. ანუ თქვენ იქნებით თქვენი სრულების აღთენის განცხრომაში, ესე ვთქვათ, ანუ თქვენ მიიღებთ იმას, რაც დიდი ხანი ელოდებოდით. სხვადასხვა 2021 წელი შეიძლება თქვენთვის არც თუ ისე ნაყოფიერი წელი ყოფილიყო, მაგრამ 2022 წელი ზუსტად არის წარმატების წელი თქვენ შემთხვევაში. თითქოს დაღლილი ხართ ამ გარკვეული უიღბლობით
და ამ შემთხვევაში 2022 წელი გპირდებათ იმას, რომ თქვენ რეალურად აყვავდებით იმ თქვენ საქმიანობაში, რაც თქვენ ჩაფიქრებული გაქვთ. ეს შეიძლება სამეურნეო საქმიანობას ეხებოდეს, ანუ საფერმო და ასე შემდეგ, ნებისმიერ ბიზნესს, რომელიც თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული. ამ შემთხვევაში თქვენ რეალურად ძალიან მჭიდროდ მოგიდევთ ამ ყველაფერს ხელს და დაიწყებთ ამ ყველაფრის განვითარებას, იმიტომ რომ თქვენ ხართ აქ რეალურად შეიარაღებული. თავზე გაფარიათ ქუდი, ასევე გიკავიათ ქოლგა ხელში, ყველა წინააღმდეგობისთვის მხართ მზად, ასევე ყველა იმ წინადადების მიღებისთვის მხართ მზად, რაც შეიძლება მოვიდეს თქვენ ცხოვრებაში და ეს იქნება ძალიან ნაყოფიერი წელი თქვენთვის, რადგან უკან ჩვენ ვხედავთ ესეთ ძალიან კარგ ფლამინგოებს, რომელიც ფლამინგოები ნიშნავს ძალიან კარგ ცვლილებებს თქვენ ცხოვრებაში. ამიტომ ელოდეთ მნიშვნელოვან გამოდარებას, ანუ გამოიდარებს, ანუ თქვენს ქუჩაზე იქნება გაზაფხული, ესე ვთქვათ, და თქვენ იქნებით ყველა პრობლემის მიმართ შეიარაღებული და არაფერი აღარ შეგაშინებთ 2022 წელიწადს. თუ 2021 წელი იყო თქვენთვის გარკვეულწილად საკმაოდ პრობლემური, იცოდეთ, რომ მაქსიმალურად ძალიან ისე მყარად შეიცვლება თქვენი 2022 წელი, სადაც მნიშვნელოვან შედეგებს უნდა ელოდოთ. შეიძლება თქვენ რესურსის ჩადეთ უკვე 2021 წელიწადს და ვერ მიიღებთ ან მოგება ან ასე შემდეგ, ან პირად ურთიერთობებში დაიხარჯეთ ძალიან ბევრი და არ გქონდათ შედეგი, მაგრამ იცოდეთ, რომ 2022 წელი იქნება უეცარი ცვლილებების წელი, სადაც შესაძლოა რომ მოხდეს კარგი თბილი ურთიერთობების დამყარებაც პირად ურთიერთობებში, მოულოდნელი ფეხმძიმება ელოდება ასევე ბევრს და ასევე კიდევ შეიარაღებული იქნებით იმ ყველა წინააღმდეგობისთვის, რაც შეიძლება შეგხვდეთ თქვენ 2022 წელიწადს, ვიდრე იყავით 2021 წელს. გაარკით, ახლა ქალწულებს რაც შეეხება. ქალწულის შემთხვევაში, ანუ სახლის ცვლილებების მოლოდინი გელოდებათ, უძრავი ქონების ყიდვა, გაყიდვა, შეძენა, გადასვლა, ასევე თბილი ოჯახური გარემო, სადაც თქვენ იქნებით და მოხვდებით, შესაძლოა თქვენ რაღაცას აშენებდით ბევრი დროის განმავლობაში და ზუსტად შეძლებთ, რომ დაგესრულებინათ 2022 წელიწადს. ასევე შექმნით ძალიან ისეთი კარგი ენერგეტიკულ ანუ კარგი ჯანსაღ გარემოს თქვენს ირგვლივ და თქვენს ირგვლივ არსებული ადამიანები დაგეხმარებიან ამ ყველაფერში, რომ თქვენი გარემო იყოს ძალიან ისეთი დადებითი. ბევრ შემთხვევაში ეს იქნება ადგილმდებარეობის ცვლილება, ანუ საკუთარ სახლთან დაკავშირებით ან რაიმე საცხოვრებელ ადგილთან დაკავშირებით, თუ თქვენ შეცვალე არ შეგიცვლიათ, ანუ დაელოდებოდით ცვლილებას. ამ შემთხვევაში აუცილებლად გადახვალთ სხვა საცხოვრებელ ადგილზე, სადაც იქნება ძალიან მყუდრო გარემო, რასაც დიდხანს ელოდებოდით. შეიძლება ეს იყოს საჩუქრით მიღებული მემკვიდრეობა, სხვათა შორის ბევრი შემთხვევაში, თუ გქონდათ სასამართლო საკითხები უძრავ ქონებასთან დაკავშირებით დავა, ეს აუცილებლად მოგიგვარდებათ და იქ ანთებთ თქვენ სინათლეს, სადაც თქვენ გინდათ რომ აგენთოთ და მინდა გითხრათ, რომ შინაგანად ძალიან დამშვიდებული იქნებით, ვიდრე 2021 წელიწადს ხდებოდა თქვენ ცხოვრებაში. ასევე აქ ეს კარტი ძირითადად ნიშნავს იმას, რომ ყველა მხრივ, ყველა საკითხთან დაკავშირებით, რაც თქვენ გაწუხებთ თუნდაც პარტნიორულ ურთიერთობებში, მეტად უფრო სიმშვიდისთან ასოცირებული წელი იქნება, რადგან ანუ თქვენს ცხოვრებაში, თქვენს სახლში, თქვენს ოჯახში, თქვენს ადგილმდებარეობაში შესაძლოა შემოვიდეს ადამიანი, რომელიც კიდევ დამატებით სიმყუდროვეს შემოიტანს, თუ თქვენ პირად ურთიერთობებში გაკლდათ მსგავსი სიმშვიდე, ან თუ თქვენ მარტო იყავით, ესე ვთქვათ, თუ თქვენ გრძნობდით დეფიციტს პარტნიორის მხრიდან, აი ეს დეფიციტები აბსოლუტურად იქნება შევსებული თქვენს ცხოვრებაში. სასწორის შემთხვევაში ვნახოთ. სასწორის შემთხვევაში იყავით ფრთხილად, რაღაც ისეთი გადაწყვეტილებები არ მიიღოთ, სადაც შეიძლება თქვენ რომ ესეთი მოტყუებული დარჩეთ, ასევე ვიღაცა შესაძლოა ცდილობდეს თქვენს მოტყუებას, მაგრამ თქვენ საკმაოდ ისე კარგად გამჭრიახი გონებით მიხვდებით, ანუ თქვენი მტერი ვინ არის და თქვენ შეძლებთ ამ მტერის დამარცხებას, ანუ გამოიჭერთ ესე ვთქვათ ამ მტერს და ზუსტად განთავისუფლდებით იმ მტრისგან, რომელიც თქვენ ცხოვრებაში თქვენ გიშლდათ ხელს. თქვენ შეიძლება იცით მე ვისაც მაქვს ახლა საუბარი და იცოდეთ რომ ასეთი ადამიანი თქვენი ცხოვრებიდან წავა და თქვენ მიხვდებით ვინ იყო წასასვლელი თქვენი ცხოვრებიდან და შესაძლოა თქვენ თავად გაუშვათ ეს ადამიანი.
ასევე ეს კარტი ნიშნავს იმას, რომ თქვენ შესაძლოა მოულოდნელად, თუმცა რაღაც შეიძლება არაკანონიერი გზითაც მოხდეს ეს ყველაფერი, რაღაც გარკვეული შეთავაზება გქონდეთ და არაკანონიერი გზით შეიძლება მიიღოთ რაღაც გარკვეული ფულადი ჯილდო, რომელიც თქვენ რაღაცისთვის გჭირდებათ და ეს არის აუცილებელი თქვენ ცხოვრებაში, თქვენი რაღაცის გადასარჩენად, რაც აუცილებლად მიიღებთ. ანუ დავანებოთ დავუშვათ არაკანონიერ გზას, მაგრამ მოულოდნელი რაღაცის მიღება მოხდეს თქვენ ცხოვრებაში, თუმცა მაინც თავი შეიკავეთ თუ გქონდათ რაღაც მსგავსი შეთავაზება, რადგან არ იყოს შემდეგ თქვენთვის პრობლემური. თუმცა მაინც რაღაცის მიღება მაინც ამოგდით ამ კარტის მეშვეობით, რომ თქვენ რაღაც სარისკო საქმიდან მიღებულ თანხას ვხედავ, რომელიც თქვენ ელოდებოდით ან ეხლა თქვენთვის შეიძლება გაურკვეველია რაზე მაქვს მესაუბარი, მაგრამ 2022 წელიწად მიხვდებით რაზედაც მაქვს მესაუბარი. ასევე პირად ურთიერთობებს რაც შეეხება, თქვენ რეალურად გექნებათ გამოფხიზლება იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენი საუკეთესო წლები დაკარგეთ ადამიანთან, რომელმაც რეალურად არ მოგცათ არანაირი შედეგი, ანუ რეალურად არ მოგცათ არანაირი ცვლილება და თქვენ გექნებათ გამოფხიზლება ამასთან დაკავშირებით, რომ ეს ადამიანი იყო წასასვლელი თქვენი ცხოვრებიდან და ასევე თქვენი ძალიან ბევრი რამ წაიღო. შესაძლოა ფინანსებით, შესაძლოა თქვენი წლები, სიყვარული, ემოციები, აი ბედნიერება წაგართვათ ადამიანმა და ძალიან კარგი იქნება თუ დადგებით ამის წინაშე, გამოფხიზლების წინაშე, ესე რომ ვთქვათ. თუ გაუშვებთ ესეთ ადამიანს თქვენი ცხოვრებიდან, იმიტომ რომ აქ ამოდის რეალური განთავისუფლება, ოღონდ გაითვალისწინეთ, რომ ეს იქნება უმტკივნეულო განთავისუფლება. თქვენ ვცდილობთ ვიღაცასთან დაშორებას, მაგრამ არ გამოგდით, მაგრამ იცოდეთ, რომ 2022 წელიწადს ამ ყველაფერს წერტილს დაუსვათ, ვინც თქვენ წლები დაგაკარგინათ და ვინც თქვენ რეალურად წაიღოთ თქვენი ბედნიერების მომენტები თქვენ ცხოვრებიდან. ეხლა ვნახოთ მორიელებს რა ელოდებათ. მორიელების შემთხვევაში ამოგდით, რომ ძალიან ისეთი შორგზაზე წასვლა ამოსდის ბევრს, ანუ რომელიც მეურნეობაში მოსინჯავს თავის ბედს, ესე ვთქვათ, რომელიც ასევე შესაძლოა შორგზაზე გაემგზავროს სამსახურეობრივად. ზოგადად ამოგდით შორი გრძელი გზა რაღაც საკითხებთან დაკავშირებით, რაღაც იმედი გქონდათ თქვენ და 2021 წელიწადს არ გამოვიდა, მაგრამ იცოდეთ, რომ 2022 წელი იქნება ამ თქვენი გზის მცვლილებების წელი. ასევე კარგი იქნება, რომ თქვენც ასევე ჩამოაყალიბოთ თქვენი სრულები, რის შეცვლა გსურთ თქვენ სამყაროსგან და თქვენის აუცილებლად მოგეცემათ. მინდა გითხრათ, რომ ძალიან ისეთი გრძელი გზა გაქვთ გასავლელი, თქვენ ეს გზა უკვე დაწყებული გაქვთ იმ თქვენი წარმატებისკენ, რაც გქონდათ ჩაფიქრებული, თქვენ გაქვთ გარკვეული მიზანი და 2022 წელიწადს თქვენ დაინახავთ, რომ ამ მიზანთან ძალიან ახლოს ხართ. თქვენ შესაძლოა გააკეთოთ მნიშვნელოვანი ნაბიჯები თქვენი სამომავლო ცხოვრების შესაცვლელად. 2022 წელი შესაძლოა შრომით იყოს მეტად დაკავებული და რაღაცა გარკვეული ახალი გზების ძიებით იყოს დაკავებული. რადიკალურად შეცვალოს თქვენი ყოველდღიური ცხოვრება, რომელიც საბოლოო ჯამში მომავალში ძალიან დიდ შედეგს მოგიტანთ და შორგზასთან იყოს შეიძლება ეს დაკავშირებული. 2021 წელი შესაძლოა არც თუ ისე მარტივი აღმოჩნდა თქვენთვის, მაგრამ იცოდეთ, რომ 2022 წელს თქვენ იპოვით თქვენ თავს, სადაც უნდა იყოთ, სადაც უნდა იმუშაოთ და სადაც უნდა გქონდეთ თქვენი მომავალი. ანუ ეს იქნება დაფუძნების წელიწადი, სადაც თქვენ თავს თქვენ ეძებდით და თქვენ რეალურად იპოვით თქვენს ნიშას, ესე ვთქვათ, სადაც თქვენ შეძლებთ უკვე რომ ესეთი ფესვები, ღრმა ფესვები გადგათ და გაიკვლიოთ გზა უფრო ბედნიერი და კარგი მომავლისკენ. პირად ურთიერთობებში მინდა გითხრათ, რომ შესაძლოა დასრულებული ურთიერთობა გაქვთ ახლა ამ წუთას გარკვეულ პარტნიორთან და ელოდებით ახალ სიახლეებს თქვენ ცხოვრებაში 2022 წელიწადს და ამ შემთხვევაში მინდა გითხრათ, რომ აქაც სწორად ჩამოაყალიბეთ თქვენი სურვილი, თუ როგორი პარტნიორი გსურთ, რომ შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში, რა ცვლილებები გსურთ, თქვენ ეხლა ამ წუთას ახალი ურთიერთობებისთვის სიმართლე რომ გითხრათ, თქვენ ჯერ მზად არ ხართ.
ჯერ კიდევ წარსულის ურთიერთობები გაქვთ ბოლომდე დასასრულებელი, რომ მიხვიდეთ ახალ ურთიერთობამდე. ამიტომ მეტად ყურადღება დაუთმოთ იმაზე, რის განხართ განსან თავისუფლებელი, რომ ეს თქვენი მომავლის გზა კიდევ დროში არ გაიწელოს. ანუ გარკვიეთ, რისგან უნდა განთავისუფლდეთ ჯერჯერობით. ახლა კი ჩემო კარგებო, გადავიდეთ ბოლო სამეულზე. ეს არის მშვილდოსანი, თხის რქა, მერწყული, თევზები. მშვილდოსნის შემთხვევაში გექნებათ თითქოს განწყობა იმისა, რომ თქვენ ხართ იზოლირებული სამყაროსგან, ან თითქოს არ გამოდის რაღაცა გზების გაკვლევა, მაგრამ ბევრი შემთხვევაში მინდა გითხრათ იქნება, რომ თქვენ თვითონ თქვენი თავი მოიმწოდიეთ ესეთ ციხესიმაგრეში, საიდანაც გამოსავალს ვერ ხედავთ და ირგვლივ პრობლემებს ხედავთ. მინდა გითხრათ, რომ 2022 წელიწადი მოგცემთ ზუსტად აი ამ ციხესიმაგრიდან თავის დაღწევის შესაძლებლობებს. თქვენ ეხლა ხართ 2021 წელი იყავით ამ მდგომარეობაში, მაგრამ 2022 წელი გეუბნევათ, რომ დააღწიეთ თავი თქვენს აი ამ დაბრკოლებას. ანუ სამყარო გაიძულებთ, რომ 2022 წელიწადს გამოხვიდეთ ამ აკვიატებული აზრებიდან, ამ სიმარტოვიდან, ამ ჩაკეტილობიდან. 2022 წელი რეალურად დაგაყენებთ ამის წინაშე, რომ თქვენ გამოხვიდეთ ამ ჩაკეტილი მდგომარეობიდან, ამ ტყვეობიდან, რომელშიც თქვენ ხართ. თქვენ რეალურად იმყოფებით ტყვეობაში, ჩემო კარგო მშვილდოსნებო, და თქვენ უნდა მოგეცეთ ბიძგი, რომ თქვენ გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან. თქვენ ამ წუთას შეიძლება გზას ვერ ხედავთ, მაგრამ იცოდეთ, რომ 2022 წელიწადს იქნება ისეთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია თქვენ ცხოვრებაში, სადაც რეალურად დააღწევთ თავს ძალიან ბევრ პრობლემას, ძალიან ბევრ განსაცდელს, რომელიც თქვენ დღემდე გაწუხებთ. და თქვენს აუცილებლად უნდა შეუწყოთ ხელი. ჩემი პროგნოზები არის, რა თქმა უნდა, ძალიან ისეთი პოზიტიური, მაგრამ თუ თქვენ არ მოინდომებთ და თუ თქვენ არ შეეცდებით ამ ყველაფრის ცვლილებას, ჩემი პროგნოზები ამ შემთხვევაში მარტო ვერ დაგეხმარებათ. ჩემი პროგნოზები გეუბნებათ იმას, რომ თქვენ გაქვთ შანსი, რომ შეცვალოთ ეს ყველაფერი და ეს არის თქვენზე უკვე დამოკიდებული, თქვენ ამ შანსს მიიღებთ თუ არა. ადამიანს ძალიან ბევრჯერ ეგზავნება შანსი ცვლილებებისთვის, ასე ვთქვათ, ყველა ადამიანს აქვს რამოდენიმე შესაძლებლობა იმისთვის, რომ თუნდაც იყოს მილიონერი, თუნდაც იყოს ძალიან ბედნიერი, თუნდაც შეხვდეს ძალიან ისეთ მნიშვნელოვან პარტნიორს თავის ცხოვრებაში, მაგრამ ხშირად ადამიანები ამ ყველაფერს გვერდს ჩაულიან ხოლმე და არ მიიღებენ იმ წინადადებებს და ზუსტად მაშინ კარგავენ იმ ერთ შანსს, თუნდაც ორ შანსს, სამ შანსს, რომელიც მათ ეცლებათ სამყაროსგან. თქვენ შემთხვევაში ზუსტად არის ესეთი რამ, რომ 2022 წელიწადს სამყარო გაძლევთ ძალიან მნიშვნელოვან შესაძლებლობას, რომელსაც თქვენ უნდა მიაქციოთ ყურადღება და გამოხვიდეთ ამ პატიმრის ვარიანტში ცხოვრებიდან, სადაც თქვენ უნდა გახსნათ ახალი დარაბები, ესე რომ ვთქვათ, და გამოხვიდეთ იმ არსებული სირთულეებიდან, სადაც თქვენ იმყოფებით. ოღონდ რა არის, თვით გარემოებებს კი არ ყავხართ თქვენ ჩაკეტილი, თქვენ თვითონ მოიწყდიეთ თავი თქვენ ამ მდგომარეობაში. ამიტომ ცოტა მიმოიხედეთ, იმიტომ რომ არის ხელს გიწვით სამყარო დახმარების და თქვენ არ იღებთ ამას. 2022 წელიწადს ეს მნიშვნელოვნად იგრძნობთ ამას და აუცილებელია ამას მიაქციოთ ყურადღება, რომ მიიღოთ ეს შესაძლებლობა თქვენ ცხოვრებაში. თხის რქებს რა ელოდებათ? თხის რქების შემთხვევაში ძალიან ბევრი თანხების გამომუშავება გელოდებათ, ან საკმაოდ დაკავებული წელიწადი იქნება, სადაც შედეგები ძალიან კარგი იქნება, მოსავლიანი წელი გექნებათ ფინანსურად, ძალიან ბევრი თანხების გამომუშავება შეძლებთ. ფინანსური აყვავების წელიწადი გექნებათ თხის რქებო, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ თქვენ საკმაოდ ბევრი რესურსი და შრომა ჩადეთ თქვენი მომავლისთვის და აქედან 2022 წლიდან იწყება თქვენი ცხოვრების ახალი ეტაპა, სადაც ფინანსური პრობლემები აღარასდროს აღარ შეგაწუხებთ. ანუ ამ საკითხში იქნებით აბსოლუტურად თავისუფალი, ბედნიერი და მაღალი ძალები მაღლიდან გაბერტყავენ, ესე ვთქვათ. ფინანსებს და კეთილდღეობას, შრომა არ დაიზაროთ, ძალიან ბევრი რაღაც მოგეცემათ 2022 წელს.
მინდა გითხრათ და ძალიან წარმატებული წელი გექნებათ სამსახურეობრივად. პირად ურთიერთობებში თუ გაინტერესებთ, აქაც შრომა ჩადეთ აუცილებლად და თქვენ იქნებით აქ გამარჯვებული, რადგან აქაც მოითხოვს თითქოს თქვენს ენერგიის, თქვენი შრომის ჩადებას პირად ურთიერთობებში, შესაძლოა გარკვეულწილად მოგიწიოთ ერთ და იგივე წრეზე სიარული, მაგრამ ეს ბოლოს შედეგიანი იქნება. რთული პერიოდი იყო შეიძლება სიყვარულის მხრივ დაწყებითი წლის დასაწყის პერიოდში, მაგრამ იქნება ძალიან კარგი პერიოდი თხის რგებო თქვენ შემთხვევაში, ფინანსური წელი იქნება ძალიან კარგი. მერწყურებს რაც შეეხება ამ შემთხვევაში თქვენ გელოდებათ ერთგული ადამიანების მხარდაჭერა, რომელიც დაგეხმარებიან, რომ თავი დაიძვრინოთ თქვენი არსებული სიტუაციებიდან და ასევე გამოჩნდება ადამიანი, რომელიც იქნება ძალიან ერთგული თქვენ ცხოვრებაში, რომელიც გამოგიყვანთ იმ არსებული დეპრესიული მდგომარეობიდან, რომელიც შეიძლება თქვენ ახლა გავთ. ასევე გექნებათ მეგობრების მხარდაჭერა ძალიან ბევრ საქმიანობაში და ძალიან ეჭვიანი ხართ შეიძლება და ეს ეჭვები თქვენი გაქარწყლდება 2022 წელიწადს და თქვენ დაინახავთ ნამდვილი ადამიანების ერთგულებას. მინდა გითხრათ, რომ თითქოს გამოხვალთ თქვენი არსებული ჩარჩოებიდან, რომელიც გქონდათ თქვენ დღესდღეობით და ამ ჩარჩოების ნგრევას დაიწყებთ, თქვენი სტერეოტიპების ნგრევას დაიწყებთ და 2022 წელი მოგცევთ აბსოლუტური სხვა პიროვნების შედგენის შესაძლებლობას. და ამაში დაგეხმარებიან სხვა ადამიანები. შესაძლოა თქვენ ფსიქოთერაპიის კურსს გადიხართ, ან შესაძლოა თქვენ შეგხვდათ უკვე ესეთი ადამიანი, რომელიც თქვენ გარდატეხას ცდილობს და ზუსტად ეს ადამიანი მოგცემთ იმ შესაძლებლობას, რომ აი ეს ეჭვები მოიხსნათ თქვენ თავთანაც, გარე სამყაროსთანაც და გამოხვიდეთ ისეთი სუფთა და ლაღი, რომელიც სადაც თქვენ იგრძნობთ ძალიან თავისუფლად თავს და იქნებით ძალიან თავდაჯერებული. ანუ თქვენ გაკლეთ თავდაჯერებულობა და 2022 წელი მოგცეთ ზუსტად ამ თავდაჯერებულობის შეგრძნებას. და ძალიან ბევრი ცვლილებების წელი იქნება, რადგან დახურული სივრციდან გამოდიხართ, სადაც დიდხანს იყავით ჩაკეტილი და შეხვდებით ახალ ადამიანს, რომელიც მოგცემს ძალას, ძალიან ბევრი ცვლილების და დაგარწმუნებთ, რომ სამყარო არც თუ ისეთი ცუდია და სამყაროს არც თუ ისეთი ცუდი გეგმები აქვს თქვენს მიმართ. თევზების შემთხვევაში რა ხდება? თევზების შემთხვევაში 2022 წელი ძალიან დისციპლინირებული წელი გექნებათ, სადაც ზუსტად იცით, ანუ ძალიან კარგი იქნება თუ ახლავე ჩამოწერთ თქვენ რა გსურთ 2022 წელიწადს, რა ცვლილებები გინდათ რომ მოვიდეს თქვენ ცხოვრებაში, რადგან თქვენ ამას აუცილებლად მიიღებთ. იმიტომ რომ თქვენი გარკვეული ჩამოყალიბება და კონკრეტიკა ეს არის ერთ-ერთი ძალიან დიდი მაგალითი იმისა, რომ მიიღოთ ის, რაც თქვენ გსურთ. ეს არის ასევე ახალი ადამიანი თქვენ ცხოვრებაში, ასევე ესეთი კარგი სამსახურეობრივი წინსვლა, დისციპლინა იმისა, რომ გამოიმუშაოთ თქვენი გრაფიკი, სადაც ზუსტად ამ გრაფიკში იქნებით ძალიან კარგად ორგანიზებული, ანუ ორგანიზებულობა აკლია თქვენს ყოველდღიურ ცხოვრებას და 2022 წელიწადს როგორც ანუ ყველაფერი თაროები, წიგნები როგორც თაროებზე შემოდებული, ესე გექნება თქვენი ცხოვრება აწყობილი და ძალიან სიმბოლურია და ძალიან ისეთი საინტერესო აღმოჩნდა ჩემთვის ის, რომ ანუ ჩემი საჯარო გაშლებს რაც შეეხება ასე მინდა ხოლმე რომ გაჩვენოთ, იმიტომ რომ ისეთი საოცრებები ხდება ხოლმე პირადად აი ამ საჯარო გაშლების დროს, იმიტომ რომ აქ არ ვიცი ხა ის კამერა ვერ აღიქვავს, ერთ წუთი ახლა გავაკეთებ. ნახეთ, ანუ ბოლო კარტი, მე-12 კარტი და 2022, ანუ 22 აწერი, ანუ 2022 წლის პროგნოზი გვაქვს და ბოლო კარტი დასრულდა, რომ 2022 წელი ძალიან ბევრისთვის იქნება საკმაოდ ისეთი კაცრი ცვლილებების, ოღონდ ეს ცვლილებები არის რაც თქვენ გინდათ იმის ცვლილებების წელი, მიხვდით? ანუ თევზებმა უნდა გააკეთონ კარგი ორგანიზებულობა იმისთვის, როგორი წელი უნდათ მათ რო გქონდეთ. ბევრი შემთხვევაში ეს იქნება საკმაოდ გავლენიანი ადამიანის შემოსვლა თავის ცხოვრებაში. ასევე ეს იქნება ორგანიზებულობა ბევრ საკითხთან დაკავშირებით, თუ ესეთი გაფანტული სიტუაციები გქონდათ, ყველაფერი ჩაჯდება თავის კალაპოტში, თუ გარკვეული პრობლემები გქონდათ სამართალთან და დამცავებთან, ესე ვთქვათ, აი ეს პრობლემები იქნება დალაგებული, ანუ სწორად გასწორდება თქვენი ცხოვრება, მიხვდით? იმიტომ რომ ანუ
ეს არის ძირითადად პოლიციელი პერსონა, ხო? ეს არის წესრიგის მომტანი, ანუ მოწესრიგდება თქვენი ცხოვრება და აი ესე 2022 დასრულდა მოკლედ ჩვენი გაშლა, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩემი პროგნოზი, რომელიც მე თქვენ გითხარით და მოგახსენეთ, ეს არის ძალიან ზუსტი და ეს ნუმეროლოგია, სამყაროს ნუმეროლოგია გვეუბნება, ან თქვენ თვალწინ მოხდა ეს, რომ იქნება ყველაფერი ისე საუკეთესოდ, როგორც თქვენ ჩაიფიქრეთ და რაც ჩვენ აქ ვისაუბრეთ. თევზებს მინდა ძალიან ბევრი წარმატება უსურვო, იმიტომ რომ ექნებათ ასევე ძალიან ნაყოფიერი წელი და ყველა ზოდიაქოს ნიშანს მინდა გისურვოთ დიდი წარმატებები, ბედნიერება, საუკეთესო ცვლილებები თქვენ ცხოვრებაში 2022 წელიწადს, ყველა სურვილის ასრულება და მე გავაგრძელებ პროგნოზების ჩემს პროგნოზებს ესე ვთქვათ თქვენთვის და იმედი მაქვს ძალიან ბევრს აუხდება ის ჩანაფიქრი, რაც ჩემი ვიდეოების დროს, მოსმენის დროს თქვენ ფიქრობთ ხოლმე და ელოდებით ხოლმე, რომ იმ ჩანაფიქრზე ერთი სიტყვა მაინც მოისმინოთ. მე მჯერავს, რომ თქვენ ეს ყველაფერი აგიხდებათ. ჯადოსნური დღეებია ახლა საახალწლო და ჩაიფიქრეთ ბევრი სრულები, იოცნებეთ. ძალიან ბევრი იოცნებეთ, იფიქრეთ და ბევრი რამ აგიხდებათ ცხოვრებაში. წარმატებებით შემოკარგება. მიყვარხართ ყველა.